So thanks again for coming to the programs and involving our researchers, especially young researchers. Last December, in the presence of the Director General for Research and Innovation, we have completed our event for Austria, which is the France. Mm-hmm. He was in his former life responsible for the Secretary of State, Moldova will apply very soon. მეცნიერების და ტექნოლოგიების სფეროში თანამშრომლობის ევროპული ასოციაციის პრეზიდენტთან შეხვედრისას ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საქართველო გახდება ამ ძალიან მნიშვნელოვანი ასოციაციის წევრი და საქართველოს წევრობა გზას უხსნის ჩვენს მეცნიერებს, მკვლევარებს, რომ აქტიურად ჩაერთონ სამეცნიერო-კვლევით პროცესში ევროპელ კოლეგებთან ერთად. აქ გაიზრდება სამეცნიერო-კვლევითი პროცესის დაფინანსება საქართველოს ტერიტორიაზე და ასევე ერთობლივი გრანტების მოპოვების დიდი ასპარესი იქნება გახსნილი ჩვენი მეცნიერებისთვის. საქართველო აქტიურად თანამშრომლობს COSTA-დან და ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდ პოტენციალს ქართული მკვლევარების ჩართულობით. მიხარია, რომ შევხვდით განათლებისა და მეცნიერების მინისტრს და სულ მალეველით საქართველოს გაწევრიანებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ახალგაზრდა მეცნიერებისთვის. მოხარული ვარ, რომ განათლების სამინისტრო აქტიურად უჭერს მხარს საქართველოს სრულფასოვან წევრობას.